ფსიქოლოგის სამმებით ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახავთ კორონარული შუნტირება. ზოგადად ვისაუბრებთ მის გარშემო, რას ნიშნავს ზოგადად შუნტირება, რა უნდა გავითვალისწინოთ ოპერაციის დაწყებამდე, რა ანალიზებია ჩასატარებელი და როგორ უნდა მოვემზადოთ ოპერაციისთვის. ასევე მის შემდგომ პერიოდში ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს კავკასიის მედიცინის ცენტრის კლინიკური დირექტორი, კარდიოქირურგის განყოფილების ხემზღვანელი პროფესორი სულხან ლომინაძე. ბატონო სულხან, მოგესალმებით და მადლობა გიხდით. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ. აი, თავდაპირველად რომ ვისაუბროთ ზოგადად, რას ნიშნავს კორონარული შუნტირება და რამდენად ხშირი არის ამ პრობლემით, ასე ვთქვათ, მომართველობა და ოპერაციის ჩატარება. მოკლედ, კორონარული შუნტირება თავის არსით არის ქირურგიული ჩარევა, რომლის დროსაც ხდება სისხლის მომარაგების აღდგენა იმ დაზიანებულ სიზარგვებში, სადაც ათეროსკლეროზული ფოლაქები იწვევენ სიზარგვის შევიწროებას, სტენოზს, და ვერ ხდება სისხლის მომარაგება ადეკვატურად იმ უბნის, გულის კუნთის, რომელსაც კვებავს ეს სიზარგვი. Ну, აქ თავარი არის გამომწვევი მიზეზები ამ ყველაფრის და რასაკვირველია, ეს არის ყველაზე ხშირი ჩარევა კარდიოქირურგიულ ოპერაციებში, სადღაც 60-70% ოპერაციების რაოდენობის მოდის კორონარული არტერიების შუნტირებაზე. კი ბატონო, აი, როდის უნდა მივმართოთ ექიმს? აი, რა სიმპტომის დროს და რა შემთხვევაში უკვე იგეგმება, ასე ვთქვათ, ოპერაცია კონკრეტულად, და თუ არის, თუ შეგვიძლია გამოყოთ რის ჯგუფები, ვისაც შეიძლება უფრო მეტად დაჭირდეს ეს ქირურგიული ჩარევა? თავისთავად გულისი შემიურ დაავადებას გააჩნია თავისი რისკ ფაქტორები. Ну, პირველი ეგ არის გენეტიკური ფაქტორი, როდესაც წინაპრები დაავადებული არიან სიზარღოვანი პათოლოგიებით, გულისი შემიური დაავადებით, რასაკვირველია, უკვე ეს სიგნალი არის იმისთვის, რომ ადამიანმა წესიერი ცხოვრების წესით იცხოვროს, რომ ეს რისკ ფაქტორები მინიმუმამდე შეამციროს გენეტიკური. დამატებით, ну, უმთავრესი არის თამბაქოს მოხმარება, არასწორი კვება, უმოძრავო ცხოვრება, შაქრიანი დიაბეტი და ჭარბი წონა. ეს არის ის რისკი ფაქტორები, რომელიც განაპირობებს გულისი შემიური დაავადების განვითარებას ორგანიზმში. და რაც შეეხება ჩივილებს, ну, კლასიკური ჩივილია ამ შემთხვევაში, მოჭერითი ხასიათის ტკივილები გუნკერდის არეში, ბეჭში, თუმცა არის ატიპიური ტკივილებიც, დაუშვათ, ხრძილების, კბილების ტკივილიც შეიძლება იყოს გამოწვეული გულისი შემიური დაავადებით. ამ სიმპტომებს ალბათ საყურადღებოა უნდა მიმართოთ. რასაკვირველია, პირველ რიგში უნდა მიმართოთ ოჯახის ექიმს, თუ არის საშუალება კარდიოლოგს, დეტალურად მოუყვეთ ეს ჩივილები და მერე უკვე გამოკვლევები უნდა ჩავიტაროთ, რომელიც უკვე აჩვენებს არსებობს თუ არა ეს დაავადება. დასაგებია, უკვე როცა გადაწყდება, რომ აუცილებლობას წარმოადგენს ოპერაციის ჩატარება, ანუ შუნტირებას გულისხმობთ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში წინა პერიოდი როგორია, როგორ უნდა მოემზადოს პაციენტი, რა ანალიზებია საჭირო ამაზე რომ ვისაუბროთ, და როგორ უნდა მოვიქცეთ ოპერაციის დაწყებამდე? ნახეთ, სანამ ოპერაციის ჩვენება დადგება, არსებობს მრავლობითი კვლევები, რითაც მერე ვიღებთ გადაწყვეტილებას პაციენტის საოპერაციო არის თუ არა. Ну, პირველი ეს, როდესაც მიმართავს კარდიოლოგს, უკეთდება ელექტროკარდიოგრამა და ეხოკარდიოგრაფია. თუ იქ რაღაც ეჭვი იქნა მიტანილი რაღაც პათოლოგიაზე, მერე სტრეს ტესტი, ეს არის ის თანმიმდევრობა, ანუ დატვირთვის ტესტი, ის თანმიმდევრობა, რომელიც ოპერაციამდე ჭირდება პაციენტს გამოკვლევების ნუსხაში. და იქაც თუ გვაქვს პოზიტიური ტესტის შედეგი, მერე უკვე კეთდება კორონაროგრაფია, ეს არის დეტალური გამოკვლევა გულის მკვებავის სიზარგვების, და ამის შემდგომ თუ იქ არის ისეთი პათოლოგია, რომლის გამოსწორებაც ვერ ხერხდება სტენტირებით, ბალონირებით, მერე წდება საკითხი ოპერაციულ ჩარევას. Ну, ოპერაციული ჩარევის შემთხვევაში პაციენტი გამოკვლეულია და თავიდან უჭით დამთავრებული, ყველა ორგანო ხდება მათი გამოკვლევა, როგორც ლაბორატორიული კვლევებით, ასევე ინსტრუმენტალური კვლევებით,
რომ მინიმუმამდე შემცირდეს ის რისკ ფაქტორები, რაც შეიძლება დაუშვათ ოპერაციას თანახმდეს. Და ამის შემდგომ უკვე ფასდება რისკ ფაქტორები და პაციენტი მზადდება ოპერაციისთვის. გასაგებია. ანუ გარდაკვლევების რამე კიდე ხომ არ არის გასათვალისწინებელი მოსამზადებელ პერიოდში, თქვათ, ანკვების რაციონი არ ამებს გავსი, რასაც შეიძლება უკვე ოპერაცია რო წდება, იქ აღარაფერს აღარ აქვს უკვე მნიშვნელობა, იმიტომ რომ ის კვების რაციონი აღარ შეცვლის არაფერს. არც ჩვენებას და არც ოპერაციას. გასაგებია. ზოგადად როცა ადამიანს ესმის ოპერაცია, სიტყვა ცუდად მოქმედებს და რა თქმა უნდა, რთულად აღიქვამენ ამას. აი რო ვისაუბროთ, რამდენად რთული პროცესია თვითონ ეს შუნტირება და თანამედროვე მეთოდები თუ თქვათ, რაიმე შეიცვალა ბოლო პერიოდში ამასთან დაკავშირებითაც რომ გითხრათ. აა, რა საკვირველია, თავის დროზე საკმაოდ სირთულეებთან იყო ეს ოპერაცია დაკავშირებული წინა საუკუნეში და წინა საუკუნის ბოლო დეკადებში, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ ბოლო 10 წლეულების განმავლობაში იმდენად დაიხვეწა ტექნოლოგიურათაც და ოპერაციული ტაქტიკაც, რომ რისკი ოპერაციული ჩარევის თუ პაციენტს არ აქვს განსაკუთრებული თანხლები, პათოლოგიები არის რაღაც 1-2%. რაც შეეხება ოპერაციულ მიდგომას, ჩვენ შემთხვევაში ოპერაცია კეთება მომუშავებულზე, ანუ გული არ ჩერდება და რისკ ფაქტორები არის კიდე უფრო მინიმუმამდე დაყვანილი და ამას უკვე პაციენტს სტატისტიკას რო უხსნი და აჩვენებ, რასაკვირველია, მეორე უკვე პაციენტიც აღარ ნერვიულობს ისე ძალიან და მოყვება ყველაფერში რა. გასაგებია. ასე თუ ისე მაინც აქვს ყველა ქირურგიულ ჩარევას რისკები და ამ შემთხვევაში რამე არის თქვა თუნდაც რაიმე რო გამოვყოთ, აა, ასე თქვა რისკ ფაქტორი ან ჭარბი ზონა არის საკმაოდ და წევლები, რომლებიც დღეში რამოდენიმე კოლოფს მოიხმარენ იმათ, ნუ ოპერაციის შემდგომ და ნარკოზის შემდგომ, უფრო ნარკოზის შემდგომ ასე დავარქვათ, აა, რასაკვირველია, პრობლემები აქვთ ფილტვებზე, ხველების კუთხით, რაც მე რეჭრილობის შემთხვევაში ცოტა მტკივნეულია, მაგრამ ნუ ეგ ყველაფერი რეგულირდება მედიკამენტებით, პურნალობით და რამე ისეთი განსაკუთრებული, ხა თუ ეს რისკ ფაქტორი თავიდან მოყვება, ეს დეტალურად ახსენლია პაციენტზე, აა, ყველაფრის საქმის კურსშია, ანუ იქ ის მომენტი არ არის, რომ რაღაც სიურპრიზი იყოს პოსტოპერაციულ პერიოდში, რა, მინიმალურად ხა იმ რისკ ფაქტორებს უბრალოდ იმიტომ ახსენებთ, რომ იმ 1-2%-ს რო ეგეთი რაღაცა შეიძლება მოხდეს, მაგრამ 99%-ში ყველაფერი წინასწარ ვიცით, რა მოსალოდნელი გართულება შეიძლება იყოს ან არა. გასაგებია. შემდგომი პერიოდი როგორია ზოგადად? ანუ როგორ უნდა მოიქცეს პაციენტი ოპერაციის შემდეგ, რა უნდა გაითვალისწინოს და ასევე რამდენ ხანს უწევთ კლინიკაში გაჩერება? აა, მოკლედ, კორონარული არტერიების შუნტირების ჩვენება, პირველი ჩვენება არის ადამიანის ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება. ანუ ოპერაციის შემდგომ თუ პაციენტმა დროულად მიმართა თავის დროზე ექიმს და დროულად მოხდა ეს ჩარევა, პაციენტი უბრუნდება სრულიად ჯანმრთელ ცხოვრების წესს. მისი თავისი ფიზიკური დატვირთვით, აქტიურობით და ყველანაირი იმ თუნდაც პროფესიული დატვირთვით, რაც მანამდე, როდესაც ჯანმრთელი იყო, ჰქონდა მას ცხოვრების განმავლობაში. ოპერაციის შემდგომ კლინიკაში დაყოვნება არის მაქსიმუმ 1 კვირა. აა, და უბრალოდ პაციენტს ერთმანეს ეუბნებით, რომ პრაქტიკულად ჯანმრთელი ხარ და პრაქტიკულად, იმიტომ რომ ნუ ეს გადატანილი ოპერაცია რო ახსოვდეს და სამომავლოდ რომ თავს მიხედოს და მოხდეს უკვე მეორადი პრევენცია, აა, რომ არ გამეორდეს ისევ იმ სიზარგვების დაზიანება. თუ პაციენტმა ოპერაციის შემდგომ თავს არ მოუარა და ის რეკომენდაციები არ გაითვალისწინა, რასაც ჩვენ ვაძლევთ, იგივენაირად შეიძლება ის შევიწროება სხვა ადგილას განვითარდეს და კიდე დაჭირდეს ან ქირურგიული, ან სტენტირება, ჩარევა მომავალში, ხო და ერთადერთი რასაც ყურადღებას ვაქცევთ და ვეუბნებით, რომ მიაქციონ, ეს არის მისი ჰოლესტეინი და ლიპიდური ცვლა, ცხოვრების წესის შეცვლა, ჯანმრთელი ცხოვრების წესი, ცხოვრება და პერიოდულად მის კარდიოლოგთან და ექიმთან კომუნიკაცია და
ეს რა პერიოდი თუ ნახდებოდეს დაახლოებით, აი რამდენ ხანში ერთხელ შეიძლება მოუწიოთ 6 თვეში ერთხელ მე ანალიზების ჩატარება და კვლევები. 3 თვეში, 6 თვეში. ეს ასე თქვა უნდა გრძელდებოდეს რაღაც ცხოვრების მანძილზე. თელი ცხოვრება, აი ზუსტად იმითო ქვია პრევენცია, რომ თელი ცხოვრების მანძილზე თავს ყურადღება უნდა მიაქციოს და ეს რეკომენდაციები და მის კარდიოლოგთან კომუნიკაცია და სიარული მთელი ცხოვრების მანძილზე უნდა ხდებოდეს. თუმცა ქართველები ვიცით, კარგად ვართ და მე ვიწყებენ ყველაფერს და მე 10 წელს მე გამოჩდებიან და ვაი გულმა შემაწუხა. ის 10 წელი არც ყოფილა იქითან, არც ანალიზი გაუკეთებია და არც არაფერი შეუცვლია მის ცხოვრებაში. ანუ შესაძლებელია კიდე განმეორდეს ხო, რა თქმა უნდა, მსგავსი პრობლემა და იგივე ეფექტურობაზე რომ გითხრათ, ანუ ასე თქვა, როცა ოპერაცია ჩატარდება, ყველანაირი გათვალისწინებული პირობები, რასაც თქვენ ასე თქვა, ურჩევთ ექიმს, ეს ეფექტურობა დგება 100%-ით, ასე თქვა, რასაც კი, აი წერა რაც გითხარი, თუ თავის დროზე დაგვიანებული არისო მიმართვიანობა ექიმთან, კარდიოლოგთან, თუ ძალიან შორს წასული არ არის, თუ მრავლობითი ინფარქტი არა გადატანილი და გულის პუნქტი არ არის საკმაოდ დაზიანებული და მისი კუმშვადი ფუნქცია არ არის საკმაოდ დაქვეითებული, ეს ოპერაცია არის ცხოვრების ხარისხის გასაუმჯობესებლად პირველ რიგში. გასაგებია. დიდი მადლობა და ბოლოს მინდა გითხრათ ჩვენს რეგიონსაც რომ შევეხოთ, ჩვენს ქალაქში ახალციხეში გიწევთ რეფერალურ ჰოსპიტალში თქვენ ჩამოსვლა, დღესაც ჩამობზანებული ხართ და რამდენად ხშირი არის ჩვენთანაც მომართვიანობა, ჩვენი რეგიონიდან თქვენთან და ზოგადად ამ ოპერაციის ჩატარებასთან. საქართველო თავის ცხოვრების წესით, თავის კვების რაციონით და იმით და სამწუხაროდ თამბაქოს მოხმარებით არის, ну, მოდი ასე ვთქვათ, ენდემური ზონა. ეხა ძალიან არ განსხვავდება სხვა ქვეყნების სტატისტიკიდან, მაგრამ საკმაოდ მაღალი პროცენტია იმ მოსახლეობის, რომელსაც აქვს გულისი შემიური დაავადება და სიზარღოვანი პათოლოგიები. არც ახალციხე და არც სამცხე-ჯავახეთი არ განსხვავდება იმ სხვა რეგიონებიდან და მით უმეტეს, როდესაც ეს თიანი ხარი არის და სადაც ხორცეული ცხიმიანი რძის პროდუქტები, ეს ყველაფერი არის იმ ხოლესტერინის რისკ ფაქტორები, რომელიც ხოლესტერინს მაღლაცებს და არის გამომწვევი მიზეზი ამ დაავადებისა და ასე რომ აქედანაც საკმაოდ მაღალია მომართვიანობა. ერთი რამე მინდა ამ ჩვენ მოსახლეობას და მსმენელს და მაყურებელს უსურვო ჯანმრთელობა პირველ რიგში და თუ რაიმე პრობლემა შეგაწუხებთ, ნუ გადადებთ ამას სამომავლოდ, ეგრევე რეაგირება, თქვენი ოჯახის ექიმთან მისვლა, კარდიოლოგთან მისვლა, რომ თუ რაიმე არის, დროულად მოხდეს იმ პრობლემის აღმოხრა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ მოწვევისთვის. საინტერესო რჩევებისთვის და დარწმუნებული ვარ, ბევრ ჩვენს მსმენელს დაინტერესებს, იმიტომ რომ რაღაცა საკმაოდ გავრცელებული პრობლემაა. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ ვსაუბრობდით კორონარული შუნტირების შესახებ, ზოგადად რას ნიშნავს, როგორ უნდა მოგიქცეთ ოპერაციის წინა პერიოდში და შემდგომ პერიოდში. ჩვენს ეთერში ამ და სხვა კითხვებს პასუხობდა კავკასიის მედიცინის ცენტრის კლინიკური დირექტორი, კარდიოქირურგის განყოფილების ხელმძღვანელი პროფესორი ხანა ლომინაძე, მადლობა ბატონო, კიდევ ერთხელ დაგეგმოთ. ნახვამდის, ჩვენ კიდევ მომდენო კვირას დაგიბრუნდებით ახალი და საინტერესო თემების დროებით.